გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ საბუშა და დღეს ეს ულამაზესი დღეს როგორც და ჩემი დღე დააფინა ლამაზად, ესე იგი ჩაგვირიცხა იმდენი ფული და ჩემი ბალანსი გავხადეთ 1 მილიონი, აი ეს ადამიანია შაკ 2015 და ძალიან კარგი კაცია რა, აი ძალიან მაგარი კაცია. გამოიწერეთ არქი და გააქტიურეთ დარიზღი რა. უკაცრავად ვიღაცა მირეკავს. ხო? ალო. დიახ, ისმენთ? საბა. მე იური. აუ, სად ხარ? ფუ, სად ხარ ძმა? ჯერა როდის ჩამოდი? შენ თქვი რომ 2 წელი დავსვლა უკვე ჩამოდივარო. ბიჭო, რავი, გადავწყვიტე, ჩამოვიდე და აღარ მივდივარ და მე აეროპორტთან მივედი და ცოტა გამოვედი რა ფეხით, აი სად ვარ, რაღაცა ხიდია და შენობა იმ ხიდთან რა. მივხვდი, აეროპორტში არ ხარ, თუ ტაქსი უნდა გამოგიყვანა. ტაქსმა გამომიყვანა რა. კაი. კაროჩე აქ საჯარიმოზე გვაქვს რა. მანქანა გუშინ ისე ზებრაზე გავაჩერე და აბა მეგობარო. წავედით, არ გავჩერდებით, იმიტომ რომ მიხარია ჩემი ძმა ჩამოვიდა. ძველი ბიჭი. დაწავედი მე. ბარო, როგორ ხარ ძმა? მოდი ჩაგეხუტო. გაშოვი ბიჭო. რა ვიცი? დავწყვიტე რა ჩამოსვლა. რა ვიცი? ბიჭო, კაი მანქანა მინდა ერთი ყიდვა რა, მე რომ მეყოს. ბიჭო, ანუ სულ ერთად ვიქნებით აზრი? არა, კაი მაშინ იყოს რა. წამო. კაი, დავუჟა. კაი მანქანა გიყიდი, ახლოს ყოფილიყარ ისე. ბიჭო, გაიცანი ეს ჩვენი ძმა. ვინ? ეს შოტიკოა. გამარჯობა ძმაო, გამარჯობა. გამარჯობა. ხო, ეს ჩემი მეგობარია. მოდი მივწერო ტელეფონზე. კი. კარგი, წავედით. ჩემი ძმა, ძმაკაცი, დავიწყოთ. აჯეკი. რავი, მოგეწონა აქაურობა? კი, ძალიან კარგი ყოფილა. ეს ჩემი მეგობარი მეყოლება. ხო, რა ვიცი, რა ცოტა გამეყონება და. კაი მანქანა ის. ხო. ბიჭო, აი შენ ორი თოფი ყო, ერთი თოფი შენ მანქანაში იყო. ბიჭო, ახლა რა ვქნათ, კაროჩე და გათვალიერებინო თუ პირდაპირ ჩვენ საქმეს მამის საქმეს მივუდგეთ. მივუდგეთ მამის საქმეს. მოდი ცოტას გაგაცნობ ახლა რაები ხდება. კაროჩე ესა ლოს-ანჯელესი. ძალიან აპასნია, ძალიან ფეხბურთის თუ ძალიან აპასნია რა. კაროჩე აქა ბანდები, მწვანე, ვარდისფერები, მაგრამ ყველაზე მაგარი იქნება ბლეკ. კაროჩე ბანკები, აი პოლიცია. კაროჩე ახლა ცოტა თოფი გაქვს შენ? მე კი. მაშინ პირდაპირ დავწარცოთ ბანკი. შოტიკო დაგვეხმარებია, აბა რას ვიძამ ბიჭო? Black Mamba is number 1. აბა რა ბიჭო შოტიკო. ბიჭო ის რა კაი როლს-როისებია? კი, აქ მილიონებიან ადამიანები. მაცა ჩავყიდო კარგი. რომ ვინმე არ მომიტოვოს. სო. ოჩახ. ასე უნდა ან გასიყურებენ. გამაპასნა შოტიკო. ჩუმად. კოპი გამზადე ბიჭო. ოე მწვანეები. აგერ არის. არ დავხსნე ჩვენი ძმაკაცია. მირზა ქვია. 1 2 3. წავედით ბიჭო პოლიცია. რა, გააღე ბიჭო, გასკეტო. მიდი, გააღე. გადი. ფუღი არა. მიდი ჩქარა 200 კლავზეა პოლიცია. წადი. ის შოტიკო დარჩა. იყოს. მე მალე მოვა. თუ ის მისი ბანდა მოვიდა. მისი ბანდა ბიჭო მწვანეები, მუქი მწვანეების ისა ბანდა. Black Mamba უნდა რომ number 1 იყო და ეხმარებიან რა. ჩვენ რაც უნდა დავეხმაროთ. 200 კლავი უკვე ქრება, იმედი ახლა. ლამაზად ჩავალ. რაღაცა მისიები. სო, ჩავედით ბიჭო. კაროჩე, ახლა ჩვენ მივალთ, კაროჩე, ჩავაბაროთ რა. აქ არის რადიატორი, ჯვირიყეთ და ის რადიატორი უნდა ბევრი ფულით უნდა შევინაცვლო. აუ, აქ სად მოვიდი? ბიჭო, რაღაცა მისიები შემოვიდა, ჩამოვიდი თუ არა? არა, ხო, ბიჭო, ტაქსის ისაა და იქ ოქს უნდა დააწვიო ტელეფონს, სო. აქ მოვედი, აქ ცოტა სერიოზული არის. თოფი. ბიჭო, თოფი. მაცა მithom არაფერი. ჯერ არ ეს რო. ჯერ არა. გამარჯობათ პოლიცია, ძალიან რა, თქო მე მოდი. ოჩახ, დავაი შვი. დავაი შვი. წადი შენი. წადი ბიჭო. გაღი. წამოდი. ღია? კი. ჩქარა ბიჭო. ძაღლები. ჩქარა, ვაჩ, ჩქარა ბიჭო, ჩქარა, მედი მიატირე. შანტი დაძაბულობა, მაგრამ მე და ჩემი გამომწერები სულ შობით. შე ვიდეოს იღებ? ხო. მეგობრებო, მეც მაქვს YouTube-ში. ხო, იური ცაბა. გამოიწერეთ მისი არხი. სამი ვიდეო მაქვს. რეკორდი. ყველები მოვიდე რა. ცოტა რომ ესწორო არ შეიძლება? ვაიმე მოადრიტავა. ავიწყეთ. და სანამ მეგობრებო პოლიციას გავექცევით, მანამდე გამოიწერეთ ჩვენი არხი. მაცა მე ვიცი სად დავიმალოთ. ერთი მე და ჩემმა გამომწერებმა ვიცი რა ლოს-ანჯელესში მართლა. ბიჭო, კუზა გვაზია. ვიცი ეს მანქანა სწრაფი არა, მაგიტო ვაკურებ. მოგეშალ ბატონო. არა, გამოვასწოროთ მეგობრებო. აქ წვიები ამა. არა, არა, წადი ბიჭო. მოტოვა ბიჭო, მანქანა არ უნდა დავტოვო. არა, წარი. ძმაო, რასთან ძმაო, მანქანა მოვიყვანე, ძმაო. რა ხდება აქა, სად ვარ? ძმაო, წეღან ის გაითიშე, სასწრაფო იყო მოსული. რა, წამო მანქანა მოვიყვანე. ჩემი მანქანა სად არის? ეგერა მოვიყვანე, წამო. მეგობრებო, კომენტარებში დაწერეთ მოგეწონა თუ ეს ვიდეო. აუ, რულზე ვერ დავждები, ცუდად ვარ და მომეტა. მიდი. მაინც ვერ ვждები, კაი. მიდი. დაჯემა. აბე ბიჭო. მოდი აბე. არა, პროსტო გავითიშე, ვიპანიკე. მაგრამ მაინც ერთი ტყვია მომკლა. არ შეიძლება. მოდი ბიჭო, ერთი ბანიკე და გავტარხოთ. მაინც დღევანდელი ეპიზოდი ბისმილად გავხელოთ. ბიჭო, კაროჩე ერთი დანდა რა. ხო და უნდა მაგენი ყავს ოჯახი არა ბლეკ. ეგერ არია? არა, ბლეკ მაბა ის მამბაბანო უნდა გავემზადოთ. ახლა რა, ბრონეჟილეტი და რაღაცეები და უნდა წავიდეთ და ექმა გავაკეთოთ. კი. წამო რა, იქ აწუხებენ ვიღაცას და გამირეკეს. მაცა ვიღაცა მერე. არა, გამარჯობათ. ბლეკ მამა ხო? დიახ, კი, ბლეკ მამა ვარ, რა გაწუხებთ? გავიგებო ვიღაცებს კლავს, კი? კაროჩე, მწვანეები მჯდევენ რა, გეხვეწებით მოიშორით რა. კარგი, აბა რა შეიძლება. კაროჩე, აგერ არის რა. ჯერ ბრონეჟილეტები ავიღო. არ უნდა იქ მოგცემს ჩემი მაგარი. აწუხებენ ხალხს და ბევრი არია? შენ მაგი არ მოგწონს. ბევრი არია? კი, ბიჭო, ბევრი არიან. ბიჭო, ორი კაცი მაქვს. რას აკეთებ? არა უშავს ბიჭო, იმ გაჭერი. აა, მეთქი. აჰა, აგერ. ავაჩერებ. გადატანე ყველაფერი? იო, დაცვა მაგ არ დამაგა. 3000 ლარს გვაძლევენ და არა 20. კაროჩე მეგობრებო, ესე იგი აქ მოხდა ყველაფერი და ყველა დავჭართ. კაროჩე ჩვენი ავტო აღარ იქნება შეწუხებული და ჩემი ძმა კაროჩე წამლებზე გავიდა, დღეს დაწესებული ვიყავი და დღეს კიდე.